ზე ამოდიოდა, თვარე ჩადიოდა, მამალი ყიოდა, კვამლი ადიოდა, ვიღაცა ტიროდა, ვიღაცა ჩიოდა, ვიღაცა ციოდა, ვიღაცა შიოდა და დრო გადიოდა, ვითარცა ღვინო, ქვევრიდან ხაფში, ხაფიდან დოგში, დოგიდან ჯამში, ქართული სისხლი, ქართული სული, ქართული სიტყვა, ქართული გული, გადადიოდა კაციდან კაცში, გადადიოდა, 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 დამოდიოდა, დამოდიოდა, დამოდიოდა ვითარცა მტკვარი, გზადა გზას სვამდნენ, ამღვრევდნენ, ხვრიდნენ, უგულოდ ყიდნენ, უღმერთოდ ყრიდნენ და მიუხედავად ამისა მაინც გამოიარა რუსთველის გული, გამოიარა თამარის გული, გამოიარა სულხანის გული და დღეს შოთაის ნაგონის სისხლით და დღეს ვახტანგის ნაგონის სისხლით და დღეს სულხანის ნაგონის სისხლით თბილისის ფართო ქუჩებში დადის ლეილა, ლონდა, ნათია, ნანი, ელისო, ვაჟა, გიორგი, გივი და იარონ, იარონ, იარონ. Аминь.